სახელითა მამისათა და ძისათა და სულისათა წმინდისათა. დღევანდელი სახარების საკითხავი, რომელიც მეორედ მოსვლას ეხება უფლის და ძალიან მძიმედ ხატავს უფალი მდგომარეობას, რომელიც იქნება მას შამსაშინა. მდგომარეობა, რომელიც გავსე არ ყოფილა არასოდეს და მდგომარეობა მძიმეა უპირველეს ყოვლისა იმით, რომ საცდურია ძალიან დიდი, იმდენად დიდი, რომ თვით რჩეულნიც კი, რჩეულში რა თქმა უნდა ჩვენ ვიგულისხმებით ქრისტიანები, რჩეულნიც კი შეიძლება შეცდნენ. საცდური იქნება იმდანად დიდი, იმიტომ რომ ბოროტი გამოიყენებს ყველა იმ მანქანებას, რომელთაც ის ძალიან ძლიერად არის შეერაღებული და უკვე ძალიან ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მას მიღებული. აი ეს საკითხავი რაღაცნაირად ეხმიანება ასევე დღევანდელ ხსენებულ წმინდანას არსენ იყალთველს, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ არსენ იყალთველს ვახსენებთ, იმ წამსო გვახსენდება დავით აღმაშენებელი. იმ წამსო გვახსენდება დიდი საქართველო, იმ წამსო გვახსენდება ჩვენი დღეს აი ასე ძიმე მდგომარეობაში ყოფი სამშობლო. გვახსენდება ჩვენი ეკლესია, განუყოფელი ნაწილი სამშობლოს თუ სამშობლო განუყოფელი ნაწილი ეკლესიისა, ჩვენ ხომ ერთნი ვართ და ხედავთ რა გვაქვს რა გონება ხედავთ ჩვენს უმძიმებს მდგომარეობას ყველა მიმართულებით, ბუნებრივია და შიში გვიპყრობს პერიოდულად თუ რა იქნება ხვალზე, რა იქნება ჩვენთვის და არამდენად ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ეს ცხოვრება ასე თუ ისე გავიარეთ ჩვენი შვილებისთვის, შვილიშვილებისათვის, მომავალი თაობებისათვის. რა პასუხს ვაგებთ ჩვენ ჩვენი წინაპრების წინაშე, როგორც ქრისტიანები და როგორც ჩვენი ქვეყნის შვილნი? აი ამ ყველაფერს ერთად თუ შევაჯერებთ, რა თქმა უნდა ღრმა დაფიქრება გვმართებს თუ რა არის ჩვენი გასაკეთებელი დღეს, როგორც ქრისტიანებისა, როგორც ქართველებისა და ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს და იგივეა. და ერთგვარ ნუგეშად მოდის ის ეპისტოლე, რომელიც იქნა აღმოკითხული პეტრე მოციქულის მიერ. როდესაც პეტრე მოციქული გვაფრთხილებს, უფალმა იცის, როგორ გამოიყვანოს განსაცდელისაგან თავიანთ ისინი, ვინც ქრისტესნი ვართ. მოკლედ რომ ვთქვათ, ანუ ჩვენ, რომლებიც ქრისტეს ერთგულებით ვიცხოვთ თუ ვიცხოვრობთ ქრისტეს ერთგულებით, უფალი დაგვიფარავს. და ის უბედურება, რომელიც სამყაროზე მოიწევა და დაწყებულია, ეს ხო ჩვენ ვიცით ბოლო ჟამის პერიოდია, რაც უფალი განკაცდა მას მერე და ეს პროცესი უფრო და უფრო ძალაში შედის. ეს შეიძლება იყოს დღე, შეიძლება ხვალ, შეიძლება 100 წლის მერე და ან უფრო გვიან, შეიძლება მოვესროთ, შეიძლება არ მოვესროთ, მაგრამ ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ როგორც იოანე მოციქული ამბობს, რავალი ანტიქრისტე უკვე მოსულია ამ სოფელში. შესაბამისად, ის სული, რომელიცაც უნდა რომ ქრისტეს ეკლესია მოაშთოს, ის სული სულ არსებობს. და სულებს, რომლებსაც არ აქვთ ის მებძოლი სული, ყოველთვის აცდუნებს და ყოველთვის თავის გზაზე გადაყავს. გარდა ამისა, თითოეული ჩვენთანგან ის ჟამს დადგება გარდაცვალების პერიოდი, როდესაც ჩვენ პასუხს ვაგებთ ღვთის წინაშე. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ რომ წვერ მოვესროთ იმ პერიოდს, რომელიც უშუალოდ აქ არის აღწერილი, ის სულის კვეთება, რომელიც ბოლო ჟამს ძალიან გამძაფრდება, ის დღესაც არის და არის მას შემდეგ, რაც ქრისტემ კაცობრიობა გამოიხსნა. და მუდამ არის ეს ბრძოლა ქრისტესთან და შესაბამისად ეკლესიასთან და შესაბამისად თითოეულ ჩვენგანთან. და აი ნუგეშის სახით უფალის გვეუბნებოდა დღეს, რომ რჩეულთათვის შემოკლდება ეს დღე. რას ნიშნავს შემოკლდება ეს დღე? უპირველეს ყოვლისა იმას, რა თქმა უნდა, რომ ჩვენთვის ეს არ იქნება ისეთი მძიმე და რაც თავარია მომაკვდინებელი. ანუ მომაკვდინებელი კიდე რას ნიშნავს? მომაკვდინებელი ნიშნავს იმას, რომ ქრისტეს შეიძლება დავკარგოთ, ვერ გაუძლოთ, საშინელ ჯოჯოხეთად იქცეს ჩვენი ცხოვრება. და ამ დროს ამ ქვეყნიური ცხოვრება, ყოველდღიურობა, თქვათ, იქ ზამთარია, იქ რაღაცა შესამოსელი ასაღები გაქვს, სახში დასაბრუნებელი ხარ თუ შაბათია, ანუ ახლა შაბათი აქ არ წარია, მაგრამ სხვა მახარებელთან არის, ანუ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ამ ქვეყნიური რელიგიური ცხოვრება გაქვს, ანუ წესი, კანონი, ჯული, ყოფა, ეს ყველაფერი, რაც თავისთავად შეიძლება სიკეთე იყოს, ყველაფერი ეს თავისთავად დამანგრეველი შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენთვის და ყველაფერმა არ მან წარგვიტაცოს ის ყველაფერი, ანუ ცხოვრება გახდება მძიმე. ცხოვრება გახდება მძიმე იმ დონეზე, როგორც წმინდა წერილი გვამცნობს, რომ სიკვდილს ინატრებენ ადამიანები, მთებო დაგფარე და დაგვეცი და დავირო დავიმარხო და აღარ ჩანდე. მაგრამ ჩვენთვის, თუ ჩვენ ქრისტესები ვიქნებით, ეს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ შემოკლდება, ანუ შემსუბუქდება, ანუ იმდენად ტკივილგამცდელი არ ვიქნებით ჩვენ ამ უბედურებების. იმიტომ რომ უფალმა იცის, როგორ გამოგვიხსნას, როგორც პეტრე მოციქული ამბობს. და რა შემთხვევაში ხდება ის, რომ ჩვენ უფლის აი ამ ფარულობას ვაკლდებით? და პეტრე მოციქული ამასაც ძალიან კარგად აღწერს, ოღონ აღწერს არა იმათვის, მაინდამაინც, რომლებიც ქრისტესნი არ არიან,
არამედ მე ვფიქრობ იმათვის, ვინც თვითონ ქრისტესნი ვართ, მაგრამ სინამდვილეში არა ვარ. და აქცენტს აკეთებს პეტრე მოციქული იმაზე, რომ ადამიანი ქრისტიანის სულიერი ცხოვრებით უნდა ცხოვრობდეს და ცხოვრობს ხორციელი ცხოვრები და იქ ადრის საპირისპიროთ იმისა, რომ უფალმა თავისი რჩეული როგორ გამოიყონოს ამ მდგომარეობიდან და როგორ დაიფაროს, იცის და ამ დროს პარალელურად ამის საპირისპიროდ გამოყავს ისეთი ადამიანები, რომლებიც ხორცის ცხოვრებით ცხოვრობენ. ხორცის ცხოვრებით, ოღონ ამ შემთხვევაში ხორცის არა ისე, როგორც რასაც ქვია ის, რომ ჩვენ ტაძარნი ვართ ღვთისა, არამედ როგორც პირუტყვნი. პირუტყვნი, რომლებიც ბილწებით ცხოვრობენ, იქ აქცენტირება არის გაკეთებული სიძვაზე, მრუშებაზე, ანუ იმ ცხოვრების წესზე, რომელიც და უცებ რა თქმა უნდა ბუნებრივად გახსენდება ჩვენი დღევანდელი ყოფა, იგივე საქართველოში. როდესაც სოფლიოში, მაგრამ ჩვენი გვტკივა, როდესაც ადამიანი უარს ამბობს ღმერთზე და მართლა ცხოველის ცხოვრებით ცხოვრობს, როდესაც აქცენტი სწორედ აი ამ პირუტყულ ცოდვაზეა, რომელიც ბრუნვად გადალეკა მთელი სამყარო, შეიძლება ასე თქვა, და უკვე აღარაფერი აღარც, ესე იგი, საზოგადოება ისრცხვენი ამ ცოდვას, აღარც სკოლა იცის, აღარც ბავშვი იცის, აღარც ახალგაზრდა იცის, არაფერი აღარ არის, აღარც ეკლესია აღარ იცის, ყველგან შასულია და ყველაფერი გამსჯვალა. და პეტრე მოციქული აქცენტს აკეთებს ასეთ ადამიანებზე და ამბობს, ასეთი ადამიანები არა მარტო თვითონ ჯერდებიან, რომ ასეთები იყვნენ, არამედ არიან რა წინამძღვარი ცოდვაში და ბოროტებაში, სხვებსაც ითრევენ. და აი აქ კიდევ ერთი საინტერესო რამეა, ითრევენ რითი? თავისუფლებას პირდებიან სხვას. ანუ თავად არიან რა მოტყუებული თავიანთი ცოდვით და დემონისაგან ბირებულნი. პეტრე მოციქული ადრის ღრუბლებს, რომელიც ქარისაგან მიმოტაცებულია. ადრე მახსოვს გითხარით, ქარი, რომელიც ფოთლებს აატრიალებს, და ასეთ დროს ადამიანს მიმოტაცებულია რა ქარით, ან ფოთლები, რომელსაც ქარი აატრიალებს, მათ ამ ფოთლებს ცნობიერება მისი, ან იმ ღრუბლებს, რომელიც ქარისაგან მიმოტაცებულნი არიან, ცნობიერება, რომ ისე შეიძლება მათ ეგონოთ, რომ ისინი თავისუფლები არიან. იმიტომ რომ დაფრინავენ თავისუფლად და მშვენივრად ტრიალებენ. და სინამდვილეში და გონიათ რა თავი თავისუფალი, სხვებსაც პირდებიან ამ თავისუფლებას, თავად ხრწნილებაში ჩაფლულნი. როგორ უნდა მისცეს ადამიანმა თავისუფლება სხვას, როდესაც პირუტყულ ცოდვებშია დაანთქმული და წინამძღვარი ხდება უამრავი ადამიანისა აი ამ მდგომარეობის, წინამძღვარი ხდება სხვა ადამიანებისათვის. და ეს რომ ეხება არა უბრალოდ წარმართებს, არამედ და იქ რა თქმა უნდა ახსენებს ბალა ბოსორელს, როგორც ერთგვარ ნიშანს, ნიმუშს წარმართისა, რომელიც თვით ვირისაგან ხილებულიც კი აღმოჩნდება, მაგრამ ესო სინამდვილეში წარმართებს არ ეხება. პეტრე მოციქული ამაზე საკეთებს აქცენტს, რომ როცა ამბობს იგი, რომ ჩვენ ჯობდა საერთოდ არ შეგვეცნოთ ჭეშმარიტება. არ შეგვეცნოთ ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ანუ რას ნიშნავს? ჩვენზეა საუბარი, ჩვენ შევიცანით ჭეშმარიტება. და მიუხედავად იმისა, რომ ჭეშმარიტება შევიცანით, ამას სოფლის სულმა ჩაკვლა. აი დღესაც როგორ ხდება, ხო? თვით ეკლესიაშიც როგორ არის შემოსული ეს ამას სოფლის სული? სად ჩანს ეს? იმ დაპირისპირებებში, სოფლიოშიც, საქართველოშიც, იმ გაუთავებელ. და კიდევ ერთი საინტერესო რამ, ამ დაპირისპირებებში, მე კვირასაც გითხარით, ამ დაპირისპირებებში ქრისტიანს ექმნება ილუზია, რომ ის იდევნება. ქრისტიანი არ იდევნება დღეს იმას, რასაც დევნა ქვია. ჩვენ მართლაც აი გელი მგელიო რო არის ეს ქართული, და მერე მართლა მგელი რომ მოვა, და სინამდვილეში მანამდე რომ გელი არ იყო, და მართლა მგელი რომ მოვა, ვეღარ ცნობს ადამიანი. ჩვენ არ წაგვიკითხავს მაინც, რას ნიშნავს დევნულობა. აღარ მინდა ის რომის იმპერიის პირველი წლები, თუნდაც გასაბჭოების პერიოდი. რას ნიშნავს ნამდვილი დევნულობა? როდესაც პირწმინდათ იყო, აი მართლა განადგურება მიდიოდა ფიზიკურად ეკლესიისა, და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვიდევნები, ან აღმოსავლეთში ყელებს როჭრიან და თავებს ჭრიან, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვიდევნებით საქართველოში ქრისტიანები? ამიტომ სადაც მესმის, რომ ეს გვდევნიან, მე უბრალოდ შინაგანად ვერაფრით ვერ ვიღებ ამას, ვინ გიშლით ლოცვას, ვინ გიშლით აღსარებას სინანულს, ვინ გიშლით ზიარებას, აგერ წირვაზე ვდგავართ, არავინ არ გიშლის. რომელ სასულიერო პირს ეშლება ხელი ღვთის სიტყვის ქადაგებისათვის, სულიერი ცხოვრებისათვის, მისიონერობისათვის, რომელ თქვენგანს ეშლება ხელი? არავის, არც ერთი ადამიანი არ ვიდევნებით. და ის რაც ხდება ჩვენი ეკლესიის გარშემო, ხომ არ არის ეს ჩვენი ბრალი? როცა ჩვენ ამას სოფლის სული შემოუშვით, ხორციელს რახვებს ავყევით, გარყვნილებას მივეცენი და უფალი აღარ გვიფარავს ამას სოფლის სტიქიისაგან, და რომელიც მარტო მიწიზურა, მიზიდულობა, ქარიშხალი კი არ არის, არამედ ის სოციალური უსამართლობის კანონია, რომელიც ამ რომლითაც ეს სოფელი არსებობს.
და დიახაც ჩვენ შევისანით ჭეშმარიტება და კლავ შემოვსვით რა მასოფლის გულისტკმა ჩვენში თავის გარყვნილებებით ვართ რა ეკლესიის წევრნი მათ შორის სასულიერო პირნიც შემოვიდა ამასოფლის სული ჩვენში და გვატრიალებს როგორც უნდა და გონია როდესაც გვატრიალებს როგორც უნდა და არ მოგწონს გგონია რომ ჩვენ გვდევნიან არავინ არ მგდევნის გარდა საკუთარი თავისა საკუთარი უსჯულოებისა და ჩვენი ღალატისა ჩვენი უფლისა იესო ქრისტეს წინაშე და მიმართ და პეტრე მოციქულის საშინელ სიტყვებს ამბობს შემარცხვენელს მძიმეს გამოსაფხიზლებელს ჯობდა არ შეგეცნოთ ესეთებს ჭეშმარიტება ვიდრე ის რომ შეიცანით და კვლავ ძველ ცხოვრებას მიუბრუნდით და ასე დროს ემსგავსებით და გახსოვთ ეს საშნელი სიტყვები ძაღლს რომელიც თავის უკაცრავად და ნარწყევს მიუბრუნდება და დაბანი ლღორს რომელიც წუმპეში გაგორდება ღერთთან უქნასო ჩვენ ამ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ თუმცა ჩვენ ყველანი მიდრეკილი ვართ ამისაკენ ერთი რამე ღრმად უნდა გჯეროდეს და გწამდეს რომ ჩვენ დღეს ქრისტესნი თუ ვიქნებით უფლისაგან დაცულნი ვართ და ქრისტეს თუ ვართ ეს ნიშნავს იმას გააზრებულად გააზრებული გვაქვს რატო ვართ ქრისტეს ეკლესიაში იმიტომ რომ მას ვეზიაროთ იმიტომ რომ მასთან ვიყოთ იმიტომ რომ იგი ვეძებოთ და ამ საქმეში ჩვენ არავინ ხელს არ გვიშლის და მართლა რომ დევნა დაიწყოს მართლა მაინც ვერავინ ვერ შეგვიშლის ხელს ვინ განმაშოროს მის სიყვარულსა ქრისტეს აი ეს არის ჩვენი შინაგანი მდგომარეობა და ეს მდგომარეობა თუ ჩვენ გავაცნობიერეთ იცით რა მოდის პირველ რიგში საოცარი სიმშვიდე და საოცარი სიხარული და მხიარულებაც, იმიტომ რომ ქრისტესნი ვართ და ჩვენ არავისი და არაფრის არ გვეშინია. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.